გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია გადაცემა დღის ბოლოს, რომელსაც დღეს მე თამთავრო გავაუწყობი 1 საათის განმავლობაში. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ფრაქცია საქართველოს პატრიოტების და სოციალ-დემოკრატების თავმჯდომარე გიორგი ლომია. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის და ბატონ გიორგისთან შევაჯამებთ იმ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. სანამ კითხვას დაუსვამდე სტუმარს, მანამდე შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომერს 2-388-105 დაგვირეკეთ გადაცემის მსვლელობის დროს. ბატონო გიორგი, პირველ რიგში უნდა გკითხოთ გუშინდელ ფაქტზე, საქართველოს ბანკის გაძარცვის ფაქტზე, ჩვენ ვნახეთ მთელი ისტორია, რაც მოხდა თავდასხმელის ბანკში შესვლიდან დღემდე და ვიცით, რომ სპეცოპერაცია გრძელდება და არ დასრულებულა. რა შეგიძლიათ გითხრათ თქვენი შეხედვით, თქვენი აზრით, რას ნიშნავს ეს თავდასხმა და ზოგადად რა შეგვიძლია ვთქვათ მომხდარ ფაქტზე? მოგესალმებით თამთა, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. რაც შეეხება ამ ფაქტს, მე ვფიქრობ ნაადრევია ამაზე ჯერ რაღაც დასკვნების გამოტანისგან თავს შევიკავებთ. ზოგადად შეგვიძლია ესე ვისაუბროთ, რომ რა თქმა უნდა მძევლად აყვანილი ხალხი გადარჩენილია და არაფერი არ დაემუქრა და არც ემუქრებათ მათ სიცოცხლეს, ეს ძალიან კარგია. ყველა ცოცხალია, ყველა ჯანმრთელად არის. არის ბევრი კითხვები, არის ბევრი დადებითი მხარეც, არის ბევრი ესე ვთქვათ საეჭვო და ბევრი კითხვას რო ბადებს, რა თქმა უნდა, თუნდაც მაგალითად ის რატომ უკავშირდებოდნენ მაინც და მაინც ნაცმოძრაობის წევრებს, რატომ უკავშირდებოდნენ ნაცმოძრაობის მიერ კონტროლებად ტელევიზიებს, ხო, ეს ცოტა საეჭვოა, მაგრამ დაველოდოთ გამოძიებას, გრძელდება სპეცოპერაციას, გრძელდება გამოძიება, დაველოდოთ როგორ და რითი დამთავრდება და იმის შემდეგ უკვე ესე ვთქვათ ვრცლად ვისაუბროთ. როცა უკვე დასრულებული შედეგი დასრულებული იქნება, კი ვრცლად ვისაუბრებთ ამ ფაქტთან დაკავშირებით. კი ბატონო, მოგვიწევს შევხვდებით სხვა დროსაც გადაცემაში და მოგვიწევს ალბათ საუბარი. ბატონო გიორგი, რაც შეეხება პოლიტიკურ პროცესს, სანამ კონკრეტულ საკითხებზე გკითხავდეთ, მანამდე მაინტერესებს ზოგადად საარჩევნო გარემოს შეფასება. ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში სულ გვესმის ამ შემთხვევაში თქვათ ქართული ოცნების მხრიდან გააქტიურებული კრიტიკა, ხმამაღალი განცხადებები ნაციონალური მოძრაობის მისამართი და ასევე დაბრუნებული პასუხები ნაციონალური მოძრაობის თუ ევროპული საქართველოს მხრიდან. ასევე ამ ბოლო პერიოდში გვესმის იქ ვიღაცამ ქვებით გატეხა ოფისი, იქ რაღაც სროლა იყო, შემდგომ მეორეჯერ იყო სროლა. ვნახეთ, რომ გუშინაც ქართული ოცნების შტაბში არიან დაჭრილი ადამიანები. აი ეს ურთიერთბრალდებები, აი ამ ტიპის კომუნიკაცია პოლიტიკურ ჯგუფებს შორის რა გარემოში აუწევთ სხვა პოლიტიკურ ძალებს საარჩევნო კამპანიის ჩატარება და ამ გარემოში ჩატარებული არჩევნები როგორი შეიძლება იყოს საბოლოო ჯამში და რამდენად ეხმიანება ქართული ოცნების მხრიდან გაჟღერებულ ძალიან დიდ პირობას, რომ შვიდ გარემოში იქნება როგორც საარჩევნო პროცესი, ასევე არჩევნების ჩატარებაც და არჩევნების დღეც. აი რამდენად მოაპოვებინა ხელისუფლებამ როგორც საზოგადოებას, ისე პოლიტიკურ სპექტრს გარანტი რამდენად გახდა სიმშვიდის მოკლედ დღევანდელი ხელისუფლება. ეს ხდება ყოველთვის მაშინ, როცა უკვე არც კანდიდატებს და არც პოლიტიკურ პარტიებს არ აქვთ არაფერი სათქმელი, წესით მათ უნდა ესაუბროთ თავიანთ პროგრამებზე, იმ შემოთავაზებებზე, ვთქვათ, რასაც თავაზობენ ამ მომრჩეველს, თუ რატომ უნდა აერჩიონ ისინი. ეს რამე ხდება ხოლმე, მაშინ როცა ეს ყველაფერი უკვე აღარ მუშაობს. მე მახსენდება არგენტინის პრეზიდენტზე თავდასხმა, როდესაც მისმა მეუღლემ ევა პერონმა თავის მეუღლეზე მოაწყო თავდასხმა და ამით გაამარჯვებინა არჩევნებში. არგენტინის არჩევნებს გულისხმობ. როდესაც არ მუშაობს უკვე არც დანაპირები, არც პროგრამა, არაფერი, მაშინ გადადიხარ გეგმა B-ზე. რადგან შენზე ეწყობა თავდასხმა, ესე იგი სერიოზული კონკურენტი ხარ, ესე იგი იმდენად
მიუღებელი ხარ იმ რეჟიმისთვის, აი იმ ძალისთვის, თქვათ, რომელსაც უნდა შენი მოშორება, რომ იმაზეც კი მიდის, რომ ტყვიას გესვრის, თქვათ, ცდილობს შენს ფიზიკურ განადგურებას და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად დღეს იგივე გრძელდება, იგივე ხდება ამ საარჩევნო პროცესის დროსაც. როდესაც ვერაფერი ვერ მოიფიქრეს, რითი უნდა მოხიბლონ ამ მომრჩეველი და უკვე ერთმანეთზე უწყობენ ვითომ თავდასხმებს. ჯერ ისის გასარკვევი ერთმანეთზე უწყობენ და თავის თავს თვითონ უწყობენ ამ თავდასხმებს, თვითონ ესვრიან თავის თავს და მე ყვირიან რომ ოპონენტმა მესროლა ეს ჯერ კიდე გასარკვევია. უბრალოდ ისმის კითხვა, რატომ არც ერთი მსგავსი ფაქტი არ იყო გამოძიებული ბოლომდე და რატომ ამ ფაქტში ვერც ერთი მონაწილე ვერ დააკავეს, ვერ დაიჭირეს და ვერ ამხილეს. აი ეს არის ძალიან და პრევენცია შესაძლებელია თუ არა? ამ დროს თუ კი მოხდა ერთი კონკრეტული ფაქტი, რომელიც სიმშვიდეს არღვევს, შემდგომი ფაქტები, მსგავსი ფაქტები რომ არ მოხდეს, შეძლების დაგვარად პრევენცია შესაძლებელია თუ არა, თქვათ, იგივე ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან. აქვს თუ არა ამის ბერკეტი ხელისუფლებას? ის თუ რომელიმე პარტიამ გადაწყვიტა და საკუთარ თავზე მოაწყოს, ანუ სპექტაკლი დადგას, რომ საკუთარ პარტიაზე და თანაპარტიელზე მოაწყოს თავდასხმა, ამის პრევენცია ცოტა რთულია, სიტყვაზე ვამბობ, იმიტომ რომ უნდა მაშინ გაჟონოს ინფორმაციამ და იმის შემდეგ უკვე სპეცსამსახურები იმოქმედებენ სათანადოდ, მაგრამ აქ არის სხვა კითხვა. იმის შემდეგ, რაც მოხდა ვითომდა გასროლა, ხო, რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრის მიმართ. რატომ არ ჩატარდა ღრმა გამოძიება, რატომ არ იყო დაკავებული, რატომ ვერ გამოვლინდა თვითონ ამ სროლელი, არ მოხდა მისი დაკავება და არ მოხდა გამოაშკარავება თუნდაც აი ამ სპექტაკლის. ეს რატომ არ ხდება? ზუსტად ბევრ კითხვას ესბადებს. ხომ რომ ან ვიღაცას აწყობს, რომ მოსახლეობამ იფიქროს, რომ ის იმდენად ძლიერი ოპონენტია, რომ მასზე თავდასხმას კი განხორციელდა, ვიღაცას აწყობს, რომ ესე ფიქრობდეს მოსახლეობა, ან მეორე ვარიანტიც არსებობს, რა თქმა უნდა, თვითონ ხელისუფლებაც თავის თავსაც უწყობს მსგავს სპექტაკლებს, ამიტომ ის რომ გამოაშკარაოს ოპონენტის დადგმული სპექტაკლი, ხელისუფლებასაც არ აწყობს, იმით რომ თვითონაც ამ გზას დაადგა უკვე. მოკლედ ეს ორივე პოლიტიკური გუნდი ფიქრობს, რომ პოზიტიურია მათთვის ამგვარი ტიპის ქმედებები, თუ კი უფრო ხშირად იქნება? კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ რამეს ვერ ფიქრობენ, რომ ჯერტი ეს სერიოზულად ასუსტებს უკვე თვითონ ხელისუფლების პოზიციას. თქვენ სწორად ბრძანეთ, რომ აი რატომ არ ხდება პრევენცია. პრევენცია ვერ მოხდება იმ თავიდან, მაგრამ როცა გამოაშკარავდება პირველი ფაქტი და იქნება დაკავებული მსროლელი ან მონაწილე ხო ამ სპექტაკლის, ბუნებრივია რომ ეს თავისებური პრევენცია რომ სხვამ არ გაიმეოროს, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, აქ სავარაუდოდ პოზიციაც და ოპოზიციაც დაადგა ერთ გზას, იმიტომ რომ სხვა არაფერი არ დარჩენიათ გარდა ამ გზისა, იმიტომ რომ ვერ სთავაზობენ ამ მომრჩეველს ვერანაირ პროგრამას, ისეც რომელიც მოხიბლავს ამ მომრჩეველს და ხმას მიაცემინებს ან ოპოზიციაზე, ან ოპოზიციის იმ ლიდერებზე, ვინც ამ სპექტაკლს დგამს. კი ბატონო, აი ბატონო გიორგი, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ არანაირი ტიპის მხარდაჭერა არ დარჩა პოლიტიკურ გუნდს, გარდა ნუ რაღაც მცირე პროცენტული მაჩვენებლებისა თქვენს კვლევაში, რომელიც არის მოყვანილი და ამაზე შემდგომ ვისაუბრეთ, როდესაც პოლიტიკურ ძალას არ აქვს მხარდაჭერა, როდესაც არ აქვს პოლიტიკურ ძალას სათქმელი საზოგადოებასთან, ამ მომრჩეველთან, ამ ტიპის ქმედებები თქვათ მცდელობა იმისა, რომ მოახდინოს პოზიტიური ზეგავლენა და ხმები მიიზიდოს, რამდენად იქნება მისთვის სასიკეთო, ანუ საზოგადოებაზე რამდენად იმოქმედებს, ზემოქმედებას რამდენად მოახდენს და რამდენად მოემატება ქართულ ოცნებას ან ნაციონალურ მოძრაობას სროლების შემდგომ, თქვათ, ხმები ამ მომრჩევლების მხრიდან, მით უმეტეს თუ კი შენთან ურთიერთობა აღარ უნდა ამ მომრჩეველს, არანაირი ფორმით. საერთოდ უნდა გვახსოვდეს, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ზარალდება ხელისუფლება. აი, მსგავსი ქმედებებით ზარალდება ხელისუფლება. არის მეორეს მხრივ რო შევხედოთ, ხელისუფლებამ შეიძლება ჩათვალოს, რომ გარკვეულწილად, სიტყვაზე ვამბობ, გარკვეულწილად ამ მომრჩეველი დაინახავს ამ ძალადობას და ისევ იფიქრებს, რომ ისევ მირჩევნია ეს ხელისუფლება და ჯობია ამას მივცე ხმა, ვიდრე თქვათ იმ მოძალადებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ დღეს უკვე აღარ მუშაობს ჩვენს მოსახლეობას აღარ ეშინია არც სროლის, არც ქვების სროლის, არც ტყუის სროლის, არაფრის არ ეშინია. კი, უკვე შეჩვეულები ვართ კი ყველანი და ჩვენი საზოგადოება უკვე
ამ ყველაფერს აფასებს იმ რეალობიდან გამომდინარე, რა რეალობაში ცხოვრობს. საზოგადოებას ძალიან კარგად ესმის, რომ ხელისუფლება სუსტია, რატოა სუსტი ხელისუფლება? ხელისუფლება იმიტომ არის სუსტი, რომ მან ვერ გაბედა და თავის დროზე ვერ დასაჯა ნამდვილი, ესე ვთქვათ, ვერ დასაჯა ნამდვილი კრიმინალური დაჯგუფება, რომელზედაც ჩვენ არაერთხელ შევიტანეთ რეზოლუცია პარლამენტში. არ იყო დაკმაყოფილებული ჩვენი რეზოლუცია, რატომ? იმიტომ რომ იმ ხელისუფლებაში ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც იმდენად არის კოჰაბიტირებული იმ კრიმინალურ დაჯგუფებასთან, რომ დღეს უკვე ვერც წარმოუდგენია, ესე ვთქვათ, ცალკე არსებობა. ესენი ამ თანაარსებობით იმდენად შეერწყნენ ერთმანეთს, რომ დღეს ესენი ერთნი არიან. ჩვენ ფაქტურად ვიღებთ, ქმნიან რაღაც პოლიტიკურ გაერთიანებას. ეს არის მხოლოდ სპექტაკლები, ეს მხოლოდ დადგმული სპექტაკლები, პირდაპირ გეუბნები, მხოლოდ დადგმული სპექტაკლები. ჩვენ თუ გადავხედავთ საერთოდ მსოფლიოს და მსოფლიო ისტორიასაც თუ შევისწავლეთ კარგად, ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითით შეგვიძლია ვისაუბროთ. როდესაც რომელიმე ქვეყანაში 2 ან 3 ძალა ყოველთვის ინაწილებდა ხელისუფლებას. ასეთი ფაქტი ძალიან ბევრი გვაქვს ჩვენ და შეგვიძლია ერთ-ერთ მაგალითად თუნდაც იგივე ამერიკა მოვიყვანოთ, ხო, სადაც მუდმივად იცვლებიან დემოკრატები და რესპუბლიკელები. მსგავსი მოდელის შემოტანა უნდათ საქართველოში. ჩვენ ვეუბნებით, რომ საქართველო სხვანაირად ქართველი ხალხი სხვანაირად აზროვნებს. ჩვენთან არ შეიძლება მაგალითად პოლიტიკურმა ძალამ, რომელმაც 9 წლის განმავლობაში აუპატიურა, რა ქვია, არაერთი ახალგაზრდა დახოცა პირდაპირ ქუჩაში მხოლოდ იმისთვის, რომ ეჩვენებინა თავისი ძალა, ესე ვთქვა და დაეშინებინა ხალხი, არ შეიძლება ასეთი პოლიტიკური ძალა ცვლიდეს, თქვათ, სხვა ხელისუფლებას. ასევე არ შეიძლება ისეთი ხელისუფლება ისე ბრუნდებოდეს ხელისუფლებაში, რომელსაც ჰქონდა შანსი, რომ დაესაჯა ის კრიმინალური დაჯგუფება, მაგრამ არ დასაჯა. არ მოხდება ესეთი ცვლილება და ესეთი კოჰაბიტირებული ხელისუფლება ჩვენ არასდროს არ გვეყოლება. ეს ხალხს ესმის და ხალხი ამ არჩევანს გააკეთებს, რა თქმა უნდა, 31 ოქტომბერს. უბრალოდ ამ ორ პოლიტიკურ ძალას ამის არ ჯერა. ამათ გონიათ, რომ ვინაიდან ჩვენ ვფლობთ 90% მედიას და შეგვიძლია ამ პროპაგანდის მუდმივად ტირაჟირება, თქვა ტელევიზიით და ტელეეკრანებიდან, ჩვენ მუდმივად ვიქნებით ხელისუფლებაში და ეს ხან ჩვენ შევცვლით, ხან ნაცმოძრაობა იქნება, ხან ოცნება იქნება და ასე შემდეგ. არ მოხდება ეს. აი ბატონო გიორგი, აქ მივდივართ, თქვათ, პოსტულატურ პროდასავლურობაზე, რაც გამოცხადებული აქვს მაგალითად ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას პოსტულატურ პროდასავლურობაზე მივდივართ თუ არა, როდესაც სურვილი არსებობს ამერიკის მაგალითის, რომ რაღაც ორი ძირითადი პოლიტიკური ცენტრი იყოს და მოხდეს უკვე 8 წლიან ან 4 წლიან ციკლში ამ პოლიტიკურ გუნდებს შორის ცვლილება, შინაარსობრივად წარსულით ამერიკაში რომ რესპუბლიკური პარტია იყოს ისეთი წარსულით როგორც ნაციონალური მოძრაობა, რაც არ უნდა სურვილი ვერ ხვდებიან ეს ადამიანები რომ წარსულ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ვერც ამერიკაში იქნება ხელისუფლებაში ჩანაცვლების მსურველი პოლიტიკური გუნდი ამ ძიმე წარსულით, ვერც ევროპაში და პირიქით ევროპა და ამერიკა სჯის დამნაშავეებს და არ არის დაუსჯელობის სინდრომი ან რაღაც მორგებული მათ მიერ სიმპათიით განწყობილი ადამიანებზე არ დასჯა და თქვათ დასჯა იმის ვინც მათ არ მოსწონთ. ანუ ეს სურვილიც რამდენად არის რეალობასთან ახლოს, თუნდაც იგივე ევროპელებს ან ამერიკელებს რომ უთხრან, რომ აი ჩვენ ასეთი მძიმე წარსული გვაქვს, მაგრამ ვიქნებით ხელისუფლებაში ჩანაცვლების მსურველი პოლიტიკური გუნდი. აქ საქმე იმაშია, რომ თვითონ დასავლური ჯგუფები, როცა ჩვენ ვსაუბრობთ დასავლეთზე, არაერთხელ მithქვამს, რომ უნდა გავმიჯნოთ ჩვენ, არის დასავლეთი, ეს არის ის ლეგიტიმური ხელისუფლება, რომელიც არის დასავლეთში, ანუ ხო ტრამპის ხელისუფლება და არიან პოლიტიკური ჯგუფები, ანუ იგივე მაკეინის დაჯგუფება, სოროსის დაჯგუფება და ასე შემდეგ, რომლებსაც არ სურს, რა თქმა უნდა, სიმშვიდე ქვეყნებში არ სურს, თქვა, დაალაგებული და სტაბილური სიტუაცია და მუდმივად სურთ, რომ თავიანთი ხალხი ფლობდეს იმ ძალაუფლებას, რომელსაც თქვა თავის დროზე ფლობდა სააკაშვილი და ისინი ძალიან კარგად გრძნობდნენ თავს, მაშინ როცა სააკაშვილი იყო ხელისუფლებაში. აი, მოდით გავიხსენოთ და შეგვიძლია ის მაგალითის მოვიყვანოთ, ანუ 2008 წლის მაგალითი.
ჩვენ დაკარგული არ გქონდა, ბოლომდე დაკარგული არ გქონდა არც აფხაზეთი და არც ოსეთი, ანუ არც ოხუმი და არც ცხინვალი, ჩვენ შეგვეძლო მათთან საუბარი და დღეს უკვე 30 წელი რო გავიდა იმ ესე ვთქვათ ომის შემდეგ, ჩვენ დღეს უფრო მეტად შევძლებდით საუბარს და დიალოგზე წასვლას, ვიდრე ის რომ 2008 წელს კიდევ ერთხელ მოხდა ეს სისხლიანი შეტაკება და იმის მერე ისევ და ისევ გვიჭირს ურთიერთობა გვიჭირს საუბარი, მაგრამ დღეს უფრო მეტად გვიჭირს იმიტომ რომ მოხდა ამ ქვეყნების აღიარება ისეთი ქვეყნის მიერ, თქვათ, რომელიც ჩვენთვის ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს და ვინ გააკეთა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, სააკაშვილმა. ვისი დავალებით გააკეთა? რასაკვირველია, ამ დაჯგუფებების დავალებით გააკეთა. და დღეს რაც ხდება სასონხეთში, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სადღაც იგივე სცენარი მეორდება იქაც. ცოტა განსხვავებული, მაგრამ სცენარი იგივეა. რაც შეეხება დღევანდელ დღეს ახსოვს თუ არა ხალხს, რა თქმა უნდა, ხალხს ახსოვს, მაგრამ საერთოდ მე იმას ვერ ვიტყვი, რომ ხან მოკლე მეხსიერება აქვს ხალხს, არა. უბრალოდ ამ მართველი ძალის მიერ შეწუხებულმა ხალხმა უბრალოდ გადაწყვიტა ამ ხელისუფლების შეცვლა. მოდით გავიხსენოთ 2018 წელი და პირველი ტური საპრეზიდენტო არჩევნების. რა მოხდა პირველ ტურში? პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, პირველ ტურში ხელისუფლებამ წააგო არჩევნები. ღიად ვისაუბროთ. პირველ ტურში წააგო არჩევნები. ჩვენ რო არ ჩავრთულიყავით ამ პროცესში, მეორე ტურში წააგებდა არჩევნებს. მაგრამ ეს წააგო ბატონო გიორგი თუ მცდელობა იყო, აი რაზეც თქვენ საუბრობთ ამ თვეების განმავლობაში, რომ ქართულ ოცნებას მცდელობა აქვს ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად მოვიდეს ხელისუფლებაში და მართოს შემდეგი 4 წელი იქნება თუ სხვა 4 წელი. ზუსტად, მაგრამ ეს მცდელობა უფრო მეტად რო გავშალო და დავანახოთ ხალხს რა მოხდა ზუსტად ის რაზედაც ვსაუბრობ, ხო? წააგო არჩევნები, არ შეიძლება სახელისუფლებო კანდიდატს და ოპოზიციის კანდიდატს თქვათ 2% ნახევარი ერთმანეთს აშორებდეს და ხელისუფლებამ თქვას, რომ ჩვენ მოვიგეთ არჩევნები. არა, რა თქმა უნდა, ხელისუფლებამ წააგო არჩევნები, რომ ხელისუფლებას გააჩნია და გამოყენებულიც იყო ადმინისტრაციული რესურსი, გამოყენებული იყო მთელი მისი ესე ვთქვათ, ძალღონე, რომელიც არ დაიშურა ხელისუფლებამ, მაგრამ მიუხედავად ამისა, პირველ ტურში მაინც პროცენტ ნახევარი იყო სხვაობა. ეს რას ნიშნავს? დაღლილია ხალხი, დაღლილია ამ ხელისუფლებით და სურს ამ ხელისუფლების შეცვლა. უბრალოდ, როდესაც ხალხი როგორ ლაპარაკობენ, ჩვენ ხო დავდიოთ რეგიონებში და ვესაუბრებოდით ამ მომრჩეველს. რო ვეკითხებოდით, კი, მაგრამ აბა ნაცმოძრაობა უნდა მოვიდეს? ხალხი იცით რას ამბობდა? ნაცმოძრაობა კი არ მოდის. უბრალოდ ჩვენ გვინდა დავანახოთ ამ ხელისუფლებას, რომ ჩვენ მას მხარს არ ვუჭერთ. და როდესაც უხსნი, კი, მაგრამ შენ ხო ამით ხელს უწყობ ნაცმოძრაობას, ხო ვთქვათ, რომ აი ნაცმოძრაობის პრეზიდენტმა გაიმარჯვოს. ხო, მაგრამ ამაზე ეს საპრეზიდენტო არჩევნების მაგ საუბარი. ამ თემაზე იმდენად არ უფიქრი ადამიანებს, იმდენად არ უნდათ რომ ეს ხელისუფლება ყოფილიყო გამარჯვებული. წარმოიდგინეთ, რა დონემდე მიიყვანეს ხალხი. დღეს ახლა რა ხდება? დღეს საპარლამენტო არჩევნებია, ცოტა სხვა სიტუაცია. დღეს არჩევანი მეტია ხალხისთვის. ანუ ის რომ მე არ მინდა ეს ხელისუფლება ცხადია, ხალხმა თავის სიტყვა თქვა ჯერ კიდევ 2018 წელს, მაგრამ დღეს არჩევანი მეტია, დღეს აღარ არის ნაცმოძრაობა და ქართული ოცნება, დღეს ძალიან ბევრი პარტია იღებს მონაწილეობას და რა თქმა უნდა პატრიოტთა ალიანსით. აქ უკვე არჩევანი მეტია და დღეს კიდევ ერთხელ გიმეორებთ, აი 31 ოქტომბერს ხალხი თავის სათქმელს იტყვის. კი ბატონო, აი, როდესაც საპრეზიდენტო არჩევნებზე საუბრობთ, ბატონო გიორგი, და თქვენ ახსენეთ, თქვენი პოლიტიკური გუნდის მიერ მოწყობილი აქცია, სადაც 100,000-ზე მეტი ადამიანი იყო მისული და ამ აქციის შემდგომ ჩვენ გვახსოვს ექსპერტების შეფასებები, რომ პატრიოტთა ალიანსი დაიხმარა ქართულ ოცნებას მეორე ტურში სალომე ზურაბიშვილის გამარჯვებისათვის დამოუკიდებლად ქართულ ოცნებას არ ქონდა რესურსი ხმების მობილიზების. იქ ის 100,000 ადამიანი, როდესაც გამოვიდა, ძალიან ხმამაღლა მკაცრად დააფიქსირა, რომ მას არ სურდა ნაციონალური მოძრაობა ყოფილიყო ხელისუფლებაში წარმოდგენილი, თუნდაც მცირეუფლებიანი პრეზიდენტის სახით. აი დღეს, როდესაც ქართული ოცნება საკუთარი პოლიტიკური ინტერესის გამო თუ არ ვიცი, დავალებების გამო, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ცდილობს, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად მოვიდეს ხელისუფლებაში და რაღაც ეს პოლიტიკური ჰიბრიდი შექმნას, აღარ ახსოვს ის თქვათ 2018 წელი 100,000 ადამიანი ქუჩაში გამოსული ნაციონალური მოძრაობის
წინააღმდეგ დღემდე ვერ გააცნობიერა ხელისუფლებამ, რომ რაც არ უნდა სურვილი იყოს, რაც არ უნდა მცდელობა იყოს, თუ კი შენ საზოგადოებრივი ლეგიტიმაცია არ გაქვს, ვერც არჩევნებში გაიმარჯვებ და ვერც ვერავის დაიყენებ გვერდში. ვერ გააცნობიერა ქართულმა ოცნებამ, რომ საზოგადოების უმრავლესობას ნაციონალური მოძრაობის ხილვა არ სურს არცეთ უпростоრად მთავრობაში, სახელმწიფო გუნდში და საპარლამენტში ვთქვათ თუნდაც უმრავლესობით. არასწორი ინტერპრეტაცია მაშინ, როცა თქვენ ამბობთ, რომ პატრიოტთა ალიანსმა დახმარება გაუწია ქართულ ოცნებას. არავითარ შემთხვევაში. ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას რომ არ გაევართ. მე აუხსნით. ჩვენ არ დავხმარები ვართ ქართულ ოცნებას, ჩვენ დავეხმარეთ ჩვენს ქვეყანას. აი ეს კარგად უნდა გაიაზროს თვითოეულმა მოქალაქემ. ჩვენ დავეხმარეთ ჩვენს ქვეყანას, რატო? იმიტომ რომ ის რაც არ ესმის ქართულ ოცნებას, ძალიან კარგად ესმის პატრიოტთა ალიანსს. ეს არის სხვაობა. აი ზუსტად მთელი პრობლემა რაშია, რომ ქართულ ოცნებას არ ესმოდა 2012 წლიდან 2018 წლამდე და დღემდეც კი არ ესმის, რომ ნაციონალური მოძრაობა ეს არ არის ის სასურველი პოლიტიკური ძალა, რომლის ხილვაც უნდა ხელისუფლებაში ჩვენს მოსახლეობას. არა, მათ დაჟდას ითხოვდა ჩვენი მოსახლეობა ჯერ კიდე 2012 წელს და ითხოვს დღემდე. მაგრამ კოჰაბიტაციამ ამ შერწყმამ ქართული ოცნების და ნაცმოძრაობის ერთობლივმა შერწყმამ ზუსტად მიიყვანა ოცნება იმ დონემდე, რომ დღეს ხალხი ამბობს, ოღონდაც წავიდეს ოცნება და იყოს ვითომ ვინც გინდა სხვა, მაგრამ ვინც გინდა სხვა არა. ჩვენი რეიტინგი დღეს ძალიან მაღალია და ჩვენმა კვლევამ კარგად დაგვანახა, ვინც სურს ხელისუფლებაში ჩვენს მოსახლეობას. რაც შეეხება კიდევ ერთხელ ვამბობ, არ დავხმარები ვართ ჩვენ ქართულ ოცნებას, ჩვენ დავეხმარეთ საქართველოს, იმიტომ რომ პრეზიდენტი, ნაცმოძრაობის პრეზიდენტი, ეს იყო, ჩვენ ესე ვთქვათ რა, ნომინალური ფიგურა, მაგრამ როგორც ფიგურას კი არ უყურებდით. ჩვენ ამას უყურებდით როგორც შანს იმისა, რომ დასავლეთმაც, აღმოსავლეთმაც ყველა მილაპარაკოს და ისაუბროს იმაზე, რომ მათ პერსპექტივა აქვთ არჩევნებში უმრავლესობით მოვიდნენ პარლამენტში. აი ეს პერსპექტივა მოუსწრეთ ჩვენ მათ 2018 წელს და ძალიან კიდევ ერთხელ ძალიან ცუდია, რომ ხელისუფლებამ ვერ გაიგო ეს ყველაფერი, ვერც 2012 წელს, ვერც 18-ში და დღემდე არ ესმის. ესაც არის ის. კი ბატონო. აგან არის ზოგმა ვერ გაიგო და ზოგიერთი ამას შეგნებულად აკეთებს. გადავხედოთ ახლა და უფრო უარესი თუ კი შეგნებულად აკეთებ, ორივე ცუდია, მაგრამ გადავხედოთ ჩვენ ახლა თუნდაც ოცნების პირველ 20-ს, ახლა იმის იქით უკვე აღარ გვინდა საუბარი, პირველ 20-ს. დაახლოებით 4-5 ადამიანი არის ის ადამიანი, ვინც მართლა ებრძოდა ნაციონალურ მოძრაობას იმ 9 წლის განმავლობაში ჩვენთან ერთად, ზოგიერთი ჩვენთან ერთადაც. გადავხედეთ 4-5 ადამიანი. სხვა დანარჩენი ზოგიერთი იყო იმ თავიდანვე ნაცმოძრაობაში, ზოგიერთი ძალიან კარგად გრძნობდა თავს ნაცმოძრაობასთან ერთად და დღესაც კარგად გრძნობს თავს. ანუ თქვენ ხომ გესმით, ეს ის ხალხი არ არის, რომელიც მოვა ახალ პარლამენტში და დაიწყებს ესე ვთქვათ მოიმოქმედებს რამეს ნაცმოძრაობის წინააღმდეგ. არა, იმიტომ რომ ჩვენ თავს გვახვევენ ზუსტად იმ მოდელს, რომ უნდა იყოს ორი ძირითადი პოლიტიკური ძალა, ნაცმოძრაობა და ქართული ოცნება და დროთა დრო ერთმანეთს შეცვლიან. ამაში ცუდი არაფერი არ არის, ძალიან ბევრი ქვეყანა ამ მოდელით დღემდე ცხოვრობს. არა, ძალიან ცუდია. არც კრიმინალური დაჯგუფება გვინდა ჩვენ ხელისუფლებაში და არც ისეთი ხელისუფლება, რომელსაც არ შეუძლია ან არ უნდა დასაჯოს კრიმინალები. კი ბატონო, საინტერესოა, როდესაც საუბრობ და ფაქტია უпростоრად ის, რომ სამართლიანობის აღდგენა არ მოახდინა ქართულმა ოცნებამ და პირიქით როგორც თქვენ ამბობთ, თანაცხოვრება დაიწყო უფრო მძიმე და მძიმე ფორმებში გააგრძელა ეს თანაცხოვრება ორმა პოლიტიკურმა გუნდმა, აი რაც რამდენიმე დღის წინ კიდევ ერთხელ ირაკლი კობახიძემ გაიმეორა ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით, რომ როგორ არსებობს საფუძველი, ყველანაირი იურიდიული საფუძველი, რომ აკრძალული იყოს ნაციონალური მოძრაობა, იმდენი დანაშაული აქვს ჩადენილი საკუთარი მოქალაქეების და საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. აი ეს რაზეა ბატონო გიორგი გათვლილი ამ საარჩევნო პერიოდში ასეთი ტიპის ხმამაღალი განცხადებები ნაციონალური მოძრაობის მისამართით იმ ფონზე, რომ მანამდე არაფერი გააკეთა. სანამ უპასუხებთ კითხვას მაყურებელს მოусმინოთ და შემდგომ თქვენ განაგრძეთ საუბარი. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა, სტუდიაში ვარ. დიახ, ძანეთ.
მოგესალმებით, ძალიან დიდ პატივს ვცემ თქვენს გუნდს. ძალიან კარგი გუნდია, ქალბატონ ირმაინაშვილს, ბატონ დავეთს, ბატონ დიალომიას, მთელი სიყვარული და პატივისცემით. უბრალოდ ერთი შეკითხვა მაქვს, ბატონო გია თუ არ შესაძლებელი რომ გამცეთ პასუხი. ესე იგი, რამოდენიმე დღის უკან რუსთავი ორმა ჩაატარა ესე იგი გამოკვლევა. ამ გამოკვლევის მიხედვით პირველ ადგილზე გაიყვანა ოცნება, მეორე ადგილზე ნაცმოძრაობა, მესამეზე ევროპული საქართველო, შემდეგ მოდის პატრიოტ ალიანსი 3% და ბოლოს უკვე ლელო. ეს რა თქმა უნდა მცდარი და ცრუ მოკვლევადის პატრიოტ ალიანსი რა თქმა უნდა ძალიან დიდი პროცენტი ერგება და მიიღებს ამაჩენებში, მაგრამ რომ გაგიყალბოთ არჩევნები ამ ზუსტად სცენარის მიხედვით თავრობა. მაშინ რას აკეთებთ, რა ღონისძიებას გეგმავთ? აი მაგალითად 2016-ში თქვენ უფრო მეტი პროცენტი გეკუთვნოდათ საპარლამენტო არჩევნებში, მაგრამ მაშინაც ძალიან ცოტა პროცენტი მოგცეს და მაშინაც ვერაფერი ვერ გავაკეთეთ. ამო ხალხის ხმა დაიკარგა და თქვენ რას გეგმავთ, რა კონკრეტული ღონისძიებების და ნაბიჯის გადადგმას გეგმავთ ამ შემთხვევაში თუ გააკეთებთ არჩევნები? გასაგებია თქვენი კითხვა, მადლობა. ყველას უნდა გვესმოდეს, რომ თვითონ პოლიტიკა არის მოქნილი პროცესია. ეხლა არ შეიძლება დღეს თქვა მაგალითად, რომ თუ კი წავაგებთ არჩევნებში, ხვალ ომს დავიწყებთ ან რაღაც მსგავს, მაგრამ ის რომ ჩვენ არ გავჩერდებით და ხალხიც გამოვა გარეთ, რა თქმა უნდა, თავისი თითოეული ხმის დასაცავად ამომრჩეველი გამოვა გარეთ და თავის ხმას დაიცავს. რაც შეეხება კონკრეტულად 2016 წელს, ახალგაზრდა პარტია, ჩვენ მაშინ ახალგაზრდა პარტია ვიყავით, ჩვენ ქონდა მიღებული მონაწილეობა ადგილობრივ არჩევნებში 2014-ში და ფაქტობრივად ჩვენთვის პირველი არჩევნები იყო 2016 წელს. ხმების დაცვა მაშინ უფრო რთული იყო, ვიდრე არის დღეს. დღეს ჩვენ კომისიებში ყავს ხალხი, რომელიც პრინციპში მაქსიმალურად შეეცდება, რომ თითოეული ჩვენი და თქვენი ხმა, რა თქმა უნდა, დაიცვას. რაც შეეხება თუ კი მოხდება გაყალბება და გაყალბება, პირდაპირ გეუბნებით, გაყალბება როდის შეიძლება მოხდეს ძალიან, ესე ვთქვათ, დიდი ოდენობით. მაშინ, როცა ჩვენი ამომრჩეველი დაიზარებს და არ მივა არჩევნებზე, არ მივა საარჩევნო უბანზე და არ მოგცემს ხმას, იმიტომ რომ მათი ხმა ჩავარდება, რა თქმა უნდა, ამ გაყალბების გზით, ზუსტად ხელისუფლების კულაბაში ან განაწილდება ხელისუფლებაზე ნაცმოძრაობის შორის. აუცილებლად ყველანი არ უნდა დავიზაროთ, ყველანი უნდა მივიდეთ არჩევნებზე და უნდა შემოვხაზოთ ნომერი 8. ეს არის ამოცანა, პირველი ამოცანა. თუ კი იმის შემდეგ ხელისუფლება შეეცდება და ძალიან ესე ვთქვათ ინაგლებს და გააყალბებს არჩევნებს იმ დონეზე, რომ წაგვართმევს ძალიან დიდ რაოდენობა ხმებს, რა თქმა უნდა, მე თვითოული ამომრჩეველი ჩვენი გამოვა ქუჩაში და ჩვენ დავიცავთ ჩვენ ხმებს. ანუ რევოლუციას რა ქვია, ვაანონსებთ თუ ვაფრთხილებთ ხელისუფლებას თუ ვაშინებთ ხელისუფლებას, ამას მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ ამომრჩეველმა უნდა იცოდეს, რომ მას აქვს უფლება დაიცვას თავისი ხმა ნებისმიერი გზით. რა თქმა უნდა, კონსტიტუციის ფარგლებში. კი ბატონო, რაც შეეხება მე რაც წავიკითხე, როგორ არის შესაძლებელი აიკრძალოს ნაციონალური მოძრაობა იმ 8 წლიანი უმოქმედობის ფონზე დღეს ეს განცხადებები რაზეა გათვლილი თქვენი შეფასებით? დავბრუნდეთ ჩვენ თქვენს კითხვას, უბრალოდ ვერ უპასუხეთ თქვენს კითხვას. რაც შეეხება ირაკლი კობახიძეს, მას არაერთხელ გაუკეთებია მსგავსი განცხადება, ჯერ კიდევ მახსოვს პარლამენტში ბიუროს დროსაც პირდაპირ კამათში შესულა ნაცმოძრაობასთან განცხადება ხმამაღლა გაუკეთებია, იქაც რომ კრიმინალური დაჯგუფება ხართ, უნდა აიგრძალოს ნაცმოძრაობა. ერთია რას ამბობ, მეორეა რას აკეთებ, ხო ასეა? აი თვითონ ქვეყნის, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ პატრიოტი ხარ, რას ნიშნავს პატრიოტიზმი, ხო? პატრიოტიზმი არის, რომ ისაუბრო, იმსჯელო და იმოქმედო ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. როდესაც მე ვსაუბრობ ერთს, მსჯელობ მეორეს და ვაკეთებ მესამეს, აი ეს პატრიოტული არანაირად პატრიოტიზმში არ ჯდება. ეს არაფერი პატრიოტული არ არის, რა თქმა უნდა. დღეს რატომ ხდება კიდე ამ განცხადებების, რატომ ვისმენთ ჩვენ ამ განცხადებებს დღესაც? რა თქმა უნდა, ეს არის მიმართული თავიანთ ამომრჩეველს, რომ აი ჩვენ ვამბობთ, რომ ნაცმოძრაობა არის კრიმინალური დაჯგუფება, უნდა აიგრძალოს და ამომრჩეველს გაუჩნდეს განცდა, რომ თუ კიდევ ერთხელ მივცემთ შანსს ოცნებას, აუცილებლად დასჯის ნაცმოძრაობას. არ დასჯის ბატონებო, პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ კიდევ ერთხელ თუნდაც გადახედოთ პირველ 20-ულს და კარგად ნათლად დაინახავთ, რომ იმ 20-ულში ის ხალხი არ არის, რომელიც ან პარლამენტში, ან ხელისუფლებაში გამოუცხადებს ნაცმოძრაობას ბრძოლას. ამ განცდას რამდენად გააჩენს ბატონო გიორგი, მაშინ როდესაც ხელისუფლება
გამოდიხარ და ამბობ ამ წლების განმავლობაში და ახლა მით უმეტეს საარჩევნო პერიოდში უფრო ხმამაღლა რომ ძალიან ბევრი დანაშაული აქვს ჩადენილი საკუთარი მოქალაქეების წინაშე და შინაარსობრივად იყო ფაშისტური ძალა უბრალოდ გასაქანი არ ქონდა როგორც ჰიტლერის პოლიტიკურ ძალას აი ამ ორ ციტატას როდესაც ამბობ შენს იმიჯზე როგორ მოქმედებს როგორც ხელისუფლების იმიჯზე რომ დამნაშავეს არჯი ხელისუფლება, რომელსაც ვალდებულებაც გაქვს, საზოგადოებრივი ლეგიტიმაციაც გაქვს ამის და ბერკეტიც გაქვს ყველანაირი ყველა სტრუქტურა შენს დაქვემდებარებაშია. კი ბატონო, რამდენი საქმე დევს დღეს პროკურატურაში? უბრალოდ აროზეა შემოძებული. ისმის კითხვა რატომ? რატომ? იმიტომ რომ დასავლელმა პარტნიორებმა ესენი უწოდებენ მათ დასავლელ პარტნიორებს, თორე ჩვენ დასავლელ პარტნიორს უწოდებთ მარტო მხოლოდ და მხოლოდ ლეგიტიმურ ხელისუფლებას ამერიკისას თქვა და თუნდაც ევროპის. მაგრამ სხვა დასავლელი პარტნიორი ეს არის მათთვის. ესენი არიან ეს დაჯგუფებები, სოროსი, სხვათა შორის იმ სიაში, იმ ოცეულში. უმრავლესობა არის ესე ვთქვათ სოროსისტი ადამიანები, რომლებმაც თავის დროზე სოროსთან გაიარეს ის მომზადება, ის განათლებაც მიიღეს და სწავლობდნენ სოროსის მიერ დაარსებულ უნივერსიტეტებში. და ეხლა ისმის კითხვა, უნგრეთი არის ევროპული ქვეყანა, ევროკავშირის ქვეყანა, რომელმაც აუგზავნა სოროს საკუთარ ქვეყანაში, სადაც დაიბადა და გაიზარდა, საკუთარ ქვეყანაში შემოსვლა. უნგრეთმა დაუხურა ყველა ის უნივერსიტეტი, რომელიც დაარსა სოროსმა. ისმის კითხვა, რა დაარღვია უნგრეთმა? არაფერი. ევროკავშირის ქვეყანა, დემოკრატიული ქვეყანა. რა დაარღვია? არაფერი არ დაურღვევია. როდესაც ჩათვალა უნგრეთმა, რომ ყველა ის უნივერსიტეტი მუშაობს მხოლოდ იმისთვის, რომ აღზარდოს და გაზარდოს ახალი თაობა, რომელსაც არ უყვარს არც თანამემამულე, რომელსაც არ უყვარს არც არ ესმის რა არის რელიგია, რამდენად მნიშვნელოვანია რწმენა ქვეყნისთვის, რა არის ოჯახი. აი, როდესაც მიხვდნენ ამ ყველაფერს და მიხვდნენ, რომ ნადგურდებიან როგორც ერი, აი, მაშინ აიღეს და ეს ყველაფერი აგრძელეს. ეხლა ისმის კითხვა, ჩვენთან რატომ უნდა არსებობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მიმართულები არიან მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის შიგნით გამოიწვიონ რაღაც უკმაყოფილობა ხალხში, დაშალონ ჩვენი ერთობა, იმუშაონ მიზანმიმართულად საპატრიარქოს წინააღმდეგ, პატრიარქის წინააღმდეგ. თქვენ ხომ გესმით დღეს რა ხდება? შენ თუ დღეს დაიწყებ საუბარს LGBT საზოგადოებაზე, ყველა 90% მედია საშუალებების იქნება მიმართული მხოლოდ და მხოლოდ შენს განადგურებაზე. ბულინგი იქნება გამოყენებული, ყველანაირი რაღაც ზღაპრებს მოყვებიან თქვენზე და გაგანადგურებენ ყველანაირ მორალურად იქნებით განადგურებული. მაგრამ თუ თქვენ დღეს გამოდიხართ და ღიად საუბრობთ, პატრიარქზე ცუძ რამეს საუბრობთ, პატრიარქზე, საპატრიარქოზე, ყველა 90% ტელევიზიების თქვენ გიკეთებთ პიარს, პოზიტიურ პიარს. ისმის კითხვა, ამისთვის ვიბრძოდით ჩვენ? ეს ქვეყანა აქამდე რომ მივიდა, ვისი ბრალია? ხალხის ბრალი? არა, ეს არის იმ ხელისუფლების ბრალი, რომელმაც ამდენი უფლება მისცა ნაცმოძრაობას, იმ კრიმინალურ დაჯგუფებას, რომელმაც თავის დროზე ვერ მოახერხა, ვერ მოასწრო უბრალოდ ქვეყნის დაშლა. თორე, ჩვენ ვიცით რომ ახლა 22% ჩვენი ტერიტორიების დაიკარგა, დაკარგულია ზუსტად ამ კრიმინალური დაჯგუფების მეშვეობით. კი ბატონო, და როდესაც დანაშაულზე ვსაუბრობ და დამნაშავეებზე, ევროპაც ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი იმიტომ არის ჩვენთვის და იმიტომ მივისწრაფით იქეთკენ, რომ ადამიანის უფლებები, დამნაშავე დაუსჯელობის სინდრომი არ არსებობს და ყველას ვინც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა პოლიტიკური თანამდებობა ქონდეს, რაც არ უნდა დიდი საზოგადო მოღვაწე იყოს, ის თუ დამნაშავეა, აუცილებლად ისჯება და ეს დანაშაულის დასჯა არის თანაბარი ყველა ადამიანის მიმართ. დღეს ჩვენს ქვეყანაში, ძალიან ბევრ ქვეყანაში ასევე არის შემოტანილი ორმაგი და სამაგი სტანდარტი. დღეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ ადამიანის უფლებებზე, ჩვენ უბრალოდ ეს არის ზედაპირული საუბარი, ადამიანის უფლებებზე საუბარი არის ზედაპირული საუბარი. და რატო? იმიტომ რომ იმ ორმაგ სტანდარტს თუ შევეხებით, ჩვენ ნათლად დავინახავთ, რომ უფლებები დღეს უმცირესობის უფლებები უფრო მეტად არის დაცული, ვიდრე უმრავლესობის. რა დემოკრატიაზე ვსაუბრობთ? დღეს უმცირესობა მართავს ქვეყანას, უმცირესობა. აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თქვენი უფლება იმდენად არ არის, თქვენი უფლებები იმდენად არ არის დაცული, რამდენადაც არის დაცული უფლებები უმცირესობების.
და მაშინ ისმის კითხვა, როდესაც ჩვენ გამოვდივართ და ხმამაღლა ვაცხადებთ, რომ ჩვენ ვართ დემოკრატიული ქვეყანა, ჩვენ ვაშენებთ დემოკრატიას. რა არის ეს დემოკრატია ამიხსენეთ? მე ყოველთვის ესე მესმოდა, რომ დემოკრატია არის უმრავლესობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება და უმრავლესობის მიერ წაყენებული მოთხოვნები. ეს არის დემოკრატია. დღეს თურმე აღმოჩნდა, რომ დემოკრატია ეს არ ყოფილა. დემოკრატია არის ის, რასაც თქვენ თავს გახვევენ, ან თქვენს გთხოვენ უმცირესობები. და უმრავლესობას თუ ეს არ სურს, ის ბულინგის მსხვერპლი ხდება. ცოტა დრო რჩება ბატონო გიორგი გადაცემის დასრულებამდე და აუცილებლად უნდა ვისაუბროთ გამოკითხვაზე, რომელიც ჩაატარა საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა და მე წავიკითხავ ბოლო 2 თვის გამოკითხვის შედეგებს. ეს არის სექტემბერ-ოქტომბერი 300.323 ადამიანია გამოკითხული და ორ მთავარ კითხვაზე, ერთი სამხედრო მიუმხრობლობა და მეორე რომელ პარტიას უჭერთ მხარს. ბოდიში აღვნიშნოთ, რომ ეს არის სექტემბერ-ოქტომბერი და ეს არის 1,200,000-ზე მეტი ათასის გამოკითხულიდან ერთ-ერთი ნაწილი. კი, ბოლო ეტაპი, რომელიც ჩაატარა თქვენმა პოლიტიკურმა გუნდმა. სამხედრო მიუმხრობლობაზე ხმები ასე გადანაწილდა, რომ 77% უჭერს მხარს სამხედრო მიუმხრობლობას, ხოლო პარტიებს შორის რეიტინგები პირველ ადგილზე არის საქართველოს პატრიოტთა ალიანსი 23%, ქართული ოცნება 15.4%, ნაციონალური მოძრაობა 2.5% და შემდეგ მოდიან სხვა პოლიტიკური გუნდები, რომელთაც არ აქვთ 1%-იც. კი, აი ამ გამოკითხვაზე რომ გითხრათ უფრო მეტი, ვიცით რომ მიაწოდეთ ჩვენ გაავრცელეთ როგორც საზოგადოებაში ჩვენთან საქართველოს შიგნით, ასევე მიაწოდეთ ძალიან რამდენიმე საელჩოს, ბევრ საელჩოს და როგორც ბატონმა დავით არხანმოურავმა თქვა, კონგრესმენებს, სენატორებს და ევროპარლამენტარებს ექნებათ გამოკითხვის შედეგები და აუდიო ჩანაწერები. აი ამაზე რომ გითხრათ უფრო მეტი, მაგრამ მანამდე კიდევ ერთხელ მოусმინოთ Skype-ით მაყურებელს თუ მსმენელს, რომელიც გვიკავშირდება და შემდეგ განვაგრძელოთ საუბარი, მოგესალმებით და გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობა. Skype-ით დიდი მადლობა რომ შემომიყვანეთ ეთერში და დიდ ბოდიშს მოვუხდი ბატონ გიორგის დროს რომ გართმევთ აბსოლუტურად ყველაფერს გეტანხმებით. ბატონო გიორგის მე საფრანგეთიდან გიკავშირდებით. ლევანი მქვია, გაგნიძე გახლავართ. წინააღმდეგობის მოძრაობიდან მოყოლებული თქვენი მხარდამჭერი და ასე ვთქვათ, მეგობარი გახლავართ და აი რა არის იცით ყოველდღე ვრეკავ ხოლოდ ინტერაქტივში მონაწილეობ აი ეს ვიკრავ ამით მონატრებას და იმას ჩემი საქართველოს თქვენ ხართ იმიტომ რომ რახან აქ მარტო ვარ სამ მუშაობ სამ აქ ესე ვარ ხო და რა არის იცით ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა ეძულებული გავხდი რომ თქვენ აქაც აი შემეწყვეტინებინათ რო წამერთნია თქვენთვის და ამერიკა რომ ეს მეთქვა ძალიან გთხოვთ ვერ მივაწტინე ხმა ვერანაირად ვერც ოპერატორებს და ხელმძღვანელობას გამონიტორინგი აწარმოეთ ზარების შემოსული ზარების მონიტორინგი არის ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ასოცირდება ისა რა ქვია ობიექტივი ასოცირდება პატრიოტთა ალიანსთან გამიგეთ ესია და გინდათ არ გინდათ საარჩევნოდ ყველა უყურებს ადამიანები ვინც უყურებს მხარდამჭერებს მადლობა გასაგებია ზარისათვის ბატონი გიორგი ამ შემთხვევაში πολιτიკური გუნდის წარმომადგენელი გახლავთ და მას ის არ ერევა მოკლედ მე გავცემ პასუხს ზოგადად რატო ასოცირდება ობიექტივი თითქოს პარტიასთან აი პირდაპირ გეტყვით ერთადერთი ტელევიზია სადაც ჩვენ შეგვიძლია გამოვიდეთ და ის იმ სიმართლეზე ვისაუბროთ რა სიმართლეს ჩვენ გვინდა გავაგებინოთ ხალხს ეს არის ერთადერთი ტელევიზია ახლა ჩვენ რო არ გვპატიჟებენ სხვადასხვა ტელევიზიებში ახლა თქვენთვის მე მგონი ცხადია ხო ეს ყველაფერი იმიტომ რატომ არ გვპატიჟებენ რომ ყველა სხვადასხვა ტელევიზია რომელიც დღეს იძულებულია რომ დაგვპატიჟოს იმიტომ რომ კანონი აიძულებს საარჩევნო პერიოდში რომ ჩვენ მოგვიწვიოს სადმე რომელიმე გადაცემაში არის მხოლოდ და მხოლოდ მიმართული ერთ რამეზე რომ რაღაც ისეთი ვითომ კითხვები დასვას რომ ადამიანს დარჩეს განცდა რომ თითქოს ამ კითხვებზე ლოგიკური პასუხი არ იყო გაცემული ხვდებით ანუ იმაზე კი არ გალაპარაკებენ თუ რა არის პროგრამა როგორ აპირებთ არამედ აი მუდმივად რუსეთთან მიბმა თუნდაც იგივე ობიექტივთან მიბმა და ასე ამას ცდილობს სხვადასხვა ტელევიზია
როდესაც ვამბობ, რომ ზეწოლა მიდის პარტიაზე, ეგ ზეწოლა არ არის მხოლოდ დაშინება ჩვენი ამომრჩევლის და ეგ ასევე არის ბლოკირება სხვადასხვა მედია საშუალებების იმისათვის, რომ ჩვენ არ გავაცნოთ ჩვენს მოსახლეობას, ჩვენი პროგრამა, ჩვენი მომავალი გეგმა და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე რთული, როცა შენ გიწევს უთანასწორო ბრძოლა ისეთ მონსტრებთან, როგორიც არის ნაცმოძრაობა, როგორიც არის ქართული ოცნება, ეს არის ძალიან რთული. უნდა გესმოდეთ, მაგრამ მიუხედავად ამისა, აი თუნდაც თქვენი ტელევიზიის მეშვეობით ჩვენ მაინც გვაქვს იმის საშუალება, რომ იმ ადამიანების იმ ნაწილს, რომელიც უყურებს ობიექტივს და ეს ძალიან დიდი ნაწილია ჩვენი მოსახლეობის, რომ მათ მაინც გავაგებინოთ და მე ისინი უკვე ესაუბრებიან თავიანთ მეზობლებს, მეგობრებს და ჩვენი ხმა ასევე გადის ხალხში. მიუხედავად იმისა, რომ იბლოკება 90% ტელევიზიების, მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც გვაქვს საშუალება თქვენი ტელევიზიის მეშვეობით, რომ ხალხს ვეკონტაქტოთ. ასევე, რა თქმა უნდა, ჩვენ სხვა გზაც ავირჩიეთ, უშუალო კონტაქტი მოსახლეობასთან, როდესაც ჩვენ ჩავდივართ რეგიონებში და ვესაუბრებით პირისპირ ადამიანებს. ანუ ამ უთანასწორო ბრძოლაში მაინც ვახერხებთ, ესე ვთქვათ, ბრძოლას ამ ორ მონსტრთან, რომელიც არავითარ შემთხვევაში, რასაკვირველია, ხელისუფლებაში არ უნდა მოვიდეს. კი ბატონო, მე დავამატებ უბრალოდ იმას, რომ ჩვენ როგორც არჩევნებამდე, ასევე არჩევნების შემდგომ შევხვდებით საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ლიდერებს თუ მხარდამჭერებს, რიგით წევრებს პირდაპირ ეთერში, შევხვდებით როგორც არჩევნებამდე, ასევე არჩევნების შემდგომ, მაგრამ ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვითქვამს ამ პერიოდის განმავლობაში, რომ სხვა პოლიტიკურ ძალებსაც ვთავაზობთ პირდაპირ ეთერს, ვუთმობთ პირდაპირ ეთერს, მაგრამ აი მაგალითად ქართული ოცნება არ პასუხობს ჩვენ ზარებს, ანუ თუ უპასუხებს, არავინ მოდის ქართული ოცნების მხრიდან, ნაციონალური მოძრაობაც არ მოდის, მოკლედ, შეთავაზება ძალაშია ყველა პოლიტიკური გუნდის მისამართით, მაგრამ ბევრი იკავებს თავს და არ მოდის, რა ვქნათ, ეს მათი გადასაწყვეტია, რაც შეეხება ზარებს, ჩვენ ვერ ავუკრძალავთ მაყურებელს, თუ კი მათ მოსწონთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი და ემთხვევა ისე, რომ რამდენიმე გადაბმულად, რამდენიმე ზარი არის საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მხარდამჭერი, არ იფილტრება ობიექტივში ზარები, ამიტომ ყველამ სრულად შეუძლია შემოვიდეს პირდაპირ ეთერში და დააფიქსიროს თავისი პოზიცია. რაც შეეხება თქვენს მიერ ჩატარებულ გამოკითხვას, ბატონო გიორგი, მაგაზე რომ მოგყვეთ. ჩვენ როდესაც ჩვენ გვესმის, რომ რუსთავი ორმა მთავარმა სხვა რომელიმე არხმა შეუკვეთა ჩვენთვის უცნობ ორგანიზაციას, მე მგონი ყველასთვის უცნობ ორგანიზაციებს უკვეთავს რაღაც სოციალურ გამოკითხვას და მე აქვეყნებს ამ რეიტინგებს. როდესაც ვკითხულობთ, რა ფორმით ჩატარდა გამოკითხვა. ალოკაცია იყო გამოყენებული თუ სხვა რომელიმე ფორმა, არა აქვს მაგას მნიშვნელობა. ვის ესაუბრეთ? ერთი კაცი მაინც დაგვანახეთ, ვის ესაუბრეთ? ბუნებრივია ამაზე პასუხს ვერ ვიღებთ. მაგრამ როდესაც ჩვენ ვეუბნებით, რომ ჩვენ ჩანაწერები გვაქვს, აუდიო ჩანაწერები, რომლის იდენტიფიკაცია შესაძლებელია, ოღონდ არა ის იდენტიფიკაცია, რომ დაადგინო ვინ საუბრობდა კონკრეტულად, ამის უფლება არ აქვს ჩვენ და კანონი გრძელავს, არამედ სპეციალური პროგრამით შეგიძლია დაადგინოთ, რომ სხვადასხვა ხმა არის იმ ჩანაწერში. ანუ ის რაოდენობაზე საუბრობთ, არის რეალური. და მე დარწმუნებული ვარ, მე მგონი, რომ არ დარჩა არც ერთი ადამიანი ქვეყანაში, ზრდასრული ადამიანი, ვისთვისაც არ დაურეკავს და ვისთვისაც არ უკითხავს თქვენ ხარ თუ არა მომხრე მიმხრობლობის, ვის უჭერთ ხარს და ასე შემდეგ. ანუ ეს კითხვები რო არ დაესვათ. არც ერთი ადამიანი ზრდასრული არ დარჩენილა. ჩვენი კითხვები, ჩვენი გამოკითხვა, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, არის რეალური გამოკითხვა და ჩვენ ამას არ უმალავთ. ის რაც ჩვენ გადაუგზავნეთ დიპ კორპუსს, რაც გადაუგზავნეთ სენატორებს და კონგრესმენებს და ევროკავშირის ევროპარლამენტარებს რო გადაუგზავნეთ, ყველა ეს გადაგზავნილი მასალა არის ელექტრონული მასალა, რომელიც შეიცავს აუდიო ჩანაწერებს, ასევე სურათებს, თქვენ იცით ალბათ რომ სურათებიც აქვთ გადაღებული ადამიანებს, სადაც პირდაპირ ნაჩვენები აქვთ, ვის უჭერენ მხარს, რა კითხვებზე აქვთ გაცემული პასუხი და ასე შემდეგ. ეს არის ფაქტობრივი მასალა. ვერავინ ვერ იტყვის, რომ ეს არის გაყალბებული. თქვენ შეგიძლიათ გადაამოწმოთ სპეციალური პროგრამით და მიხვდებით, რომ ეს არის რეალობა. რაც არ შემიძლია ვთქვა იმ გამოკითხვებზე, რომელსაც ატარებენ მთავარი არხი, რუსთავი ორი და სხვა. ამიტომ ვამბობთ, რომ ის რეალობა, რომელიც არის ქვეყანაში, ეს არის ერთი, ანუ ეს ერთი მხარეა და ის
ფსევდო რეალობა, რომლის ჩვენებაც უნდა ნაცმოძრაობას და ქართულ ოცნებას, ეს არის სულ სხვა რეალობა. ეს არის ის რეალობა, რა რეალობაში ისინი ერთად ცხოვრობენ და ერთმანეთს ამხნევებენ, რომ არა, ნუ გეშინია, ჩვენ ისევ ერთად ვიქნებით ხელისუფლებაში და ერთმანეთს შევცვლით დროთადრო. ეს არ მოხდება კიდევ ერთხელ ვამბობ. სულ სხვა რეალობა დადგა ქვეყანაში. არ დაგიჭერთ მხარს ჩვენი ამომრჩეველი, არ დაგიჭერთ მხარს ქართული საქართველოს მოსახლეობა. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, მან მოატყუა ქართველი ხალხი მოატყუა 2012 წელს და ატყუებდა 2020 წლამდე. დღესაც ჩვენ ვხედავთ, რომ არც ერთი კრიმინალი არ დასჯილა. არა მხოლოდ არ დასჯილა, არამედ კოჰაბიტარებულ რეჟიმში არის ქართულ ოცნებასთან. ამას არ გაპატიებს ქართველი ხალხი და ბუნებრივია, არც იმას დაივიწყებს, რაც ჩაედინა ნაცმოძრაობამ იმ 9 წლის განმავლობაში, რომ ჩვენ დავკარგეთ და უკვე აღიარებინა კიდევაც რუსეთს ის ორი ტერიტორია, რომელიც კიდევ ერთხელ დღეს უკვე ძნელად დიალოგზეც კი ძნელად მოდის. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს იყო გეგმა. საერთოდ ყველაზე დიდ სირთულეს წარმოადგენს ის, რომ ამ პოლიტიკურ დაჯგუფებებს, ეგრეთ წოდებულ პარტნიორებს, ამ ნაცმოძრაობებს სურს დააშალოს საქართველო. დააშალოს ძალიან ბევრ ნაწილად, არა მხოლოდ საქართველო, არამედ კავკასიის რეგიონი მთლიანად. ეს არის პრინციპი, დააშალე და იბატონე. 3 წუთი გრჩება ბატონო გიორგი და როდესაც საუბრობთ თქვენს გამოკითხვაზე და აქ ჩანს რომ თითქმის 23% აქვს საქართველოს პატრიოტ ალიანს და ეს გამოკითხვა შედეგები გაგზავნილია პარლამენტის თავმჯდომარესთანაც თუ არ ვწდები და სხვა ქართული ოცნების რამ მაღალჩინოსნებთანაც იცის ობიექტური სურათი რაც არის ქვეყანაში დღევანდელმა ხელისუფლებამ რა რჩება ხელისუფლებას აი ზეწოლაზე საუბრობდით თქვენ მედია ბლოკი გარდა მედია ბლოკირებისა სხვა ზეწოლის სხვა არახერხებს მიმართავს დღევანდელი ხელისუფლება იმ მაგალითად მომივიდა ინფორმაცია რომ საჯარო სამსახურებში დასაქმებულ ადამიანებს ეუბნებიან რომ აუცილებლად უნდა შეიტანონ ფოტოაპარატი, ტელეფონი ამ შემთხვევაში კაბინაში სადაც ხმას აძლევენ და ხაზავენ რომელიმე ნომერს და იქიდან უნდა გამოვიდნენ გადაღებული ფოტოთი სადაც შემოხაზული იქნება 41 რა თქმა უნდა რასაკვირველია, ხელისუფლება გამოიყენებს თავის რესურსს, ამაში ორი აზრი არ არსებობს, ასევე რა თქმა უნდა იქნება გამოყენებული ეგრეთ წოდებული სომხური კარუსელი, თუ ვინმე მარიცის აუხსნი რომ რას ნიშნავს ეს არის ცარიელი ბიულეტენი, რომელსაც თავიდან ერთ ადამიანს მისცემენ ცარიელს, უпроსოდ ბოდიში შემოხაზულს, ანუ იქნება შემოხაზული ნომერი ის შეიტანს, ანუ არის ჯგუფი, რომელსაც მიიყვანენ საარჩევნო უბანზე, ხელისუფლება მიიყვანს, მისცემს ერთ შემოხაზულ ბიულეტენს, ის რო შეიტანს, ჩააგდებს იმას, გამოიტანს ცარიელს. იმას შემოხაზავენ, მისცემენ სხვას, ის შეიტანს, ჩააგდებს ამას, გამოიტანს ცარიელს, ამას ქვია ეგრეთ წოდებული სომხური კარუსელი. ამასაც გამოიყენებს, რა თქმა უნდა, ხელისუფლება მსგავს გაყალბებას ადგილი ჰქონდა ნაცმოძრაობის პერიოდში მსგავს გაყალბებას ადგილი ჰქონდა ოცნების პერიოდში, რა თქმა უნდა, და დღესაც მსგავსი გაყალბება იქნება გამოყენებული, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ თუ არ დაიზარებს ჩვენი პარტიის მხარდამჭერი, არ დაიზარებს და მივა საარჩევნო უბანზე და აუცილებლად უნდა მივიდეს, მაშინ ჩვენ არ დავკარგავთ იმ ხმებს, რომელიც შეიძლება ჩავარდეს ოცნების კულაბაში ან განაწილდეს ოცნებას და ნაცმოძრაობის შორის, მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენმა ამომრჩეველმა დაიზარა არ მივიდა და იმათ საშუალება მიეცა, რომ ბიულეტენები ჩაეყარა იმაზე მეტი, ვიდრე შეძლებდნენ თუ კი ჩვენი ამომრჩეველი მივიდოდა. ამიტომ ძალიან გთხოვთ, არ დაიზაროთ ხალხო, წყდება ჩვენი ქვეყნის ბედი. უკვე ფაქტიურად დაშლის პირას ვართ მისულები. არ მივცეთ საშუალება არც ოცნებას და არც ნაცმოძრაობას, რომ დაშალონ ჩვენი ქვეყანა. მივიდეთ არჩევნებზე და შემოვხაზოთ ნომერი 8.